ხაზე ვარ თანხა. გამარჯობა საქართველო, გამარჯობა. ჩემო გარდა. თბილისო, ქართველებო, გამარჯობას გისურვებთ. მე ხა გავივარ თავშესაფარში. დღეს არის 26 ივლისი. 2018 წელი, ცოტა მომემადა და პერანგი არ მეკვეთა. ჩემი შეიძლება თორთო. კარგი, მოგეთ. ვიდიო თავშესაფარში, თავშესაფარში. ძალიან ცხელა, ისე როგორც ქალაქში ცხელა. მაგრამ ზაფხული, აბა როგორ გინდა ჩემო გარდა. ანეგორსო რომელიც მივიღეთ, გურიიდან, შოხატაურიდან. მინდა პატარა ისეი მონახაზი გავაკეთოთ, ინფორმაცია მოგაწოდოთ, რა ხდება თავშესაფარში. ესე იგი, მოგლეთ ბუკეტი აქვს მთელი დაავადებების რა. ეპილეფსია, ენტერიტი, კანის დაავადება, არ ვიცი, რაობეთურება არის. სადაიკი და სასულამაზან, მაგრამ ისეთი კარგი ძაღლი არის, თვალებით მეფეთება სიცოცხლე და გადამარჩინეო და ცდილობთ რომ გადავარჩინოთ, ნახოთ რა გამოკვირა, მაგრამ ძალიან ძილი მდგომარეობა არის. ასევე ერთი ლეკვი მივიღეთ კანის დაავადების დღეს, საყვარელი ლეკვია ძალიან. სამწუხაროდ დღეს პირდაპირი ჩართვა ვერ მოახერხეთ ამ ლეკვთან დაკავშირებით, მაგრამ ხვალ შემოგთავაზებთ. კანის დაავადება აქვს, ესე იგი, დემატეგოზი ამ ლეკვს, კანის პრობლემების დროს. მე გუშინ თხოვნით მოგმართეთ და გთხოვეთ, რომ იქნებ ბაქსის გაჩუქებაში დამეხმაროთ მეთქი. ბაქსი ლაბრადორია 3 წლის და 6 თვის, რომელიც სოფელ კახიდან მოგვიყვანა ერთმა კარგმა ახალგაზრდა გოგომ, რომელიც სამწუხაროდ მიემგზავრება უცხოეთში და ძალიან ვერ დაუტოვა ვერავის. ბაქსი ძალიან მოწყენილია, წყალს ასვამს, საჭმესაც აჭამს და ამ სიცხეში თუ ესე გააგრძელა ძალიან მალე მოკლება. ეს გოგონ არის კახიდან, კახი არის, მოგეხსენება ჩემო კარგებო, ძირძველი, ანუ ძველი, უძველესი ქართული სოფელი. სამწუხაროდ ახლა საქართველოს შემადგენლობაში არ არის, აზერბაიჯანის შემადგენლობაშია და ალბათ დადგება დრო და დავებრუნებთ ისე ქართველები აი ამ ძირძველ ქართულ სოფელს, ქალს, სადაც ქართველები ცხოვრობენ. სადებიანებს მოლეთ იქნება ბაქსი გადავარჩინოთ რა, ძალიან კარგი ძაღლია, ძალიან თბილი ძაღლია. სულხელ რომ ვიყავი თავშესაფარში, ხო, ველაპარაკე ბაქსონიას. და ამ ლაპარაკის დროს საოცარი რაღაც მოხდა, რა თვალები დაუსვა, ტირილი დაიწყო ძაღლი. ნინო, ტირი შენი ძაღლი, ნინო გენაცალი. ტირი შენი ძაღლი და იქნება შენს რამე მოიფიქრო ჩვენთან ერთად, თორემ მოკვდება ეს საწყალი ძაღლი და მერე შენს გული დაწყდება. მე ხო გული მომიკვდება ადამიანებს რო უყურებ და რა ვიცი, აბა იქნება რამე უშველოთ ერთად რა. ან აი რამდენი ტურისტი არის, იქნება ვთხოვოთ რომელიმე ჩვენ წაიყვანოს თავის ქვეყანაში. ანი გასეთოში თავის ქვეყანაში იყოფოთ. თავის ქვეყანაში იყოფოთ ძალიან. ისე კი უნდა აუგზავნო ამ ტურისტებს მე აქ ესე გასე. აი ტურსიკებიც სიარული ამ ქუჩაში რა. ქართველი კაცები დაინახავენ ეს ტურსიკიან ქალებს. როგორი ის არის? სამურები მიეჩიან და კომპლექსებს თავიდან აიქ. მე კომპლექსი მაქვს, მე ზადა მოყვა. აბა რა ვიცი, მაგრამ რა გიდა, დიდა ტურსიკიც და თუნდა კუპალიკი кайო. ამის ქვეყანაშია რომ მას ეხლა არ ქეყავს. შუაგულ თბილისში ტურსიკიც გამოდის ეხლა ეს კარი. кайდა და ხა მე სოლიანი კაცი ვარ თქვა და თმენის ვალდებულება მაქვს მაგრამ. უცოლო ახალგაზრდა კაცი ხო და აქ ანუ ატაკოს მე ეს ადმინი ხარ ხო? მე შედარებით ესე იგი მე რომ წავიყვანო შემეჩვევაო ბაქსიო? შეგეჩევა გენაცვლე თუ რა თქმა უნდა ძაღლიცი და თუ სითბო დაანახე ძაღლს ეხლა ჭირდება ოჯახური გარემო და სითბო ჭირდება. ოჯახური გარემო და სითბო ჭირდება ჩემო გარემო და შეუძლებელი არაფერი არ არის, მაგრამ შეხედე რასაც უბიარ ჩუბარო. რა რაღაც მელოდება ხო ჩვენ თავშესაფარში.
ახალ ეტაპს ვიწყებ მე. ვამატებ ლეკების ვოლიერებს, იმიტომ რომ 120 ლეკი მყავს ახლა თავში საფაში კაც. ხო და? უნდა დავამატო ლეკების ვოლიერი. მელოდება პრარაბი ჩემო კარგებო. ბადრი პრარაბი. არა ესიც ბადრი არ გეგონოთ, გუშინ ლექსი რო ატყო რა. ორი ბადრი. ორცხალის ლეკვი ყავთო? არა, გუშხალის ლეკვი არა ყავს. გუშხალის მეტის იყოს ძალიან მაგარი. ეხა ზარზუბას უკეთ. დამაჯობა განაცვალე. დიახ, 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 გისმენთ. პირდაპირ ეთერში ხართ. დიახ, დაულობი გქონდა. ძაღლი, იყო თათი. ფოტოშოპზე შემოწმო. ვირკა. ვირკიანი ძაღლი და თათი ტკი, ვა? კი, თათი ძაღლი. დედალია თუ მამალი ძაღლი? დედალი. რომელი თათია? უკანა? წინა მარცხენა. წინა მარცხენა თათი. და რაიმე ტრავმა მიიღო ძალმა, თქვენ იყავით, მომსწრე რომ ტრავმა მიიღო ძალმა თუ? არა, არა, მოვიდა ბრო და ნახე შეხედა და თათია კლათი, თათიებული. შეცებული აქვს სახლში და. ო, ძირს დგავს ძაღლი. კი, ახალი. არა, ფეხს ძირს დგავს მეთქი, ძირს თუ დგავს, ძირს. და, და, შონ დაგის არა მოწმობს. ماشي განებე თავი გაურის თავისი. თუ ძირს ადგავს აი ამ დასებულ ფეხს თავისი მონელა ესე იგი გაულის, რადგანაც არა გადაწყვეტილი ინფექცია არ არის შეჭრილი და არა აქვს ესე იგი კანი გახეული, ეგ არ არის. და გამონათქვამი, ნათქვამი ესეთი ალბათ გაგიგიათ, ხო ძაღლი კოჭლებით არ მოკდება. გააგზავნეს ესე არ არის საშიში გამოსავალი. დიდი მადლობა რომ დარეგეთ. აი, მადლობა. თუ დაუჭიგდა ფეხი, თუ შეამჭდიეთ მე და თუ გაუსივდა ძალიან. მაშინ დაგვერეგეთ და ძენა შაუდგავთ, გაუჭირეთ და გაუთავისუფლებთ, მაგრამ შეიძლება უბრალოდ ნაღდობია ფეხი რაღაცამ ან გადავარა და თავისით ნელ-ნელა გაუღეს. კარგიც, ნახავს. შენ თუ მეტყვი როდეზიული რიჯბეკი სად ვიყრი და გულს დაგინთებო? ვინა? ლუსი. ლუსი. ეხ, ჩემო ლუსი გურის ანთება მიდა ისედაც ანთებული მაგ გურიას, ცეცხლი გიდია. სადონი იყიდო ჩემო ძირფასო და უნდა დაუკავშირდე კინოლოგიურ კლუბს, არის აღმაშენებელზე ძალიან ძვირი კინოლოგიური კლუბი. Facebook-ზე შედი და აკრეფე. რამოდენიმე კლუბია, მათ შორის აღმაშენებელზე ერთ-ერთი ძვირი კლუბი კინოლოგიური და დაურეკე, დაუკავშირდე. რა ზრის ხარ ცვანეთში მიმდინარე მოვლენების შესახებ? ხო კიდე. ბიჭო, ძალიან ძიმია მე ნახე მე ეს მოლაფერი და ცვანები ძალიან მიყვარს, როგორც ყველა ქართველი და საქართველოს მოქალაქე ძალიან მიყვარს. ერთია რომ კანონი უნდა კანონობდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორეა ბიჭო, იმ ხალხს საჩო სანას საჩო ხოჭირდებათ. საჩო სანოვაგე ხოჭირდებათ, შვილები ყავთ. თვითონ კვება ჭამა ხო და არაფერი არ არის ცვანეთში, კაცო, იქ. კონკრეტულად აი იქ. მაგ სოფლებში ერთი ხეთყი არის და რაღაცა უნდა მოიფიქროს მთავრობა, მისე რომ ეს ხალხი მშიერი არ გაწყდეს იქ და არ დაიცალოს სვანეთი და არ წამოვიდნენ იქიდან ხალხი, კაცო, ბარში ლუკმაპურის საშონელად. თქვენ ეხურებით რამხელა საქმეს აკეთებენ სვანები, კაცო? ერთ-ერთი მჭიდრო დასახლებული მხარე არის, ხო, საქართველოში. დაარტოვებენ ეს ესე იგი მამაცი სვანები, კაცო. აი წინაპრების დანატოვარი მიცა წყალს და ცხოვრობენ იმ პირობებში, როგორი კლიმატია იქ, როგორი ზამთარი იცის, ხო? არაჩვეულებრივი ბუნება ულამაზესი. რაღაცა უნდა გააკეთოს, რაც ზამთარობა. ან ტურიზმი განავითარებს, ააშენებს იქ სასტუმრო. რაღაც სამუშაო უნდა გაოჩდეს იქ. ბიზნესი, აბა მე გუშინ კი არ ვთქვი, რაცო. ბიზნესს ხელი უნდა შეუწყო, შემოკარგებო, განვითაროს იქ. და შექმნას. რაიმე შექმნას, ან სასტუმროს მიმართულებით, ტურიზმის მიმართულებით რაღაცა გააკეთოს. თუ რაბა რა უქნას მაშინ? მაშინ მიცეს მთავრობამ დოტაცია იმ ხალხს, იმ ხეთყის მოჭრის სანაცვლოდ. მე მზათავარ კი ბატონო, აი ეს ხარკი, რომელსაც ჩვენგა ბიზნესისაგან იღებს გარკვეული ჯგუფი ივანიშვილის სახელით, მე ამაზე გუშინ გელაპარაკეთ. აი ამ მიმართულებით გაუშვი და მოახმარეთ მაშინ იმ ხალხს. მე გუშინ განვაცხადე და ვთქვი, თუ არ იცით მეთქი ბატონო ბიძინა, აგერ არ და გეუბნებით პირში, მეთქი რომ აი ესეთი ამბავია თქვენი სახელით, გარდა იმისა, რასაც ჩვენ ვირთით ბიზნესი, თანხას თქვენი სახელით ხდება ხარკის აკრეფა, კიდე ჩვენგან მეთქი და თუ ეს ხმარდება ქვეყნის საქმეს, მაშინ ალალი იყოს მეთქი, მაგრამ გვითხარით რას ხმარდება ეს პული. ვიცოდეთ რა ჩვენს?
რომ ჩვენგან გაღებული აი ეს თახა არის ქველმოქმედება და ამაში ვიხდით კოფოს კაცო ამაში ხარჯავთ ხო და ერთად თქვენ გეტყვით ხმას არ ვეტყვით კი რატო არ ვეტყვით იმიტომ არ ვეტყვით რომ დაგიმალავენ არ მოგიტანენ თქვენამ არ მოიტანენ ხო და გიმატონებ ზათავართ ეს თახა მე კიდე ვიმეორებ რასაც ხარკის სახით ჩვენგან იღებთ კი ვიღებთ ბიზნესისაგან დამატებით კიდე გადასახადებისო ხო გაუშვით იმ სვანებს მეც დიდი შემოვნებით რომ თავი შეინახოს იმ ხახმა სანამ რამეს მოიფიქრებ თქვენ თავრობა არაფერს რა აკეთებთ და შეფულთ თქვენს რო გვაძლებთ ესე რა აი ეს არის ჩემ პასუხი ჩემ გარგება მე ისე ვფიქრობ ჩემი აზრია ეს რა კოკერ სპანიელს ლეკვი არ ყავთო არა ესე ნიადენ კინოლოგიურ კლუბებში განაცხადა ჩვენ რო თავშესაფრით დეჟა პირდაპირ ეცეში ვარ ეხლა გერე გავდი მე მე ნახე ზარი და დაგავებო კონდა არა ეცეში ვარ მე პირდაპირ დაიში ვარ ეხლა აბა მითხარი განაცვალე მაშინაა ხდება კარგი განაცვალე გამოგერეკა მაშინ მალე მომჩემეთ ხუთ თვეში და დაგერეკა მაშინ ხო განაცვალე კარგი მყავს 4 თვის გერმანული ნაგაზი და მაინტერესებს რომ და სწორია რომ ცოფსე რომ ავცრი მე რე აღარ გაიზრდება გთხოვთ მიპასუხოთო არა რა რა შოშია ეს რა ხნის არის ახლა ძაღლი 4 თვის 4 თვის არა 4 თვის მაინც აღგინეთ ჯერ ცოფსე ასე ცოტათან შეგიძლიათ 6 თვემდე მე საერთოდ ჩემი ძაღლი სანამ არ გახდა 1 წლის მანამდე არამიცრია ცოფსე არამიცრია არ არის აუცილებელი ხა ნუღრან ტყეში ველურ ცხოველებთან და ხეცებთან ამყავდა ზაღლი და ისეთ პირობებში არის რომ ტყესთან შეხება არ აქვს რა არ ქონა და არამის ეს ზაღლი თქვენი გადასაწყვეტია მაგრამ არ ამგონია რაზვის ხარ საბერძნეთის ამბავს რაზვის საბერძნეთს საშინე ტრაგედია მოხდა რაზვის უნავი მოხდა საშინე მე საერთოდ ვსურვებ ეგეთ უბედურებას არც ერთ ქვეყანას. იოა. ანუ ბოშეგეში მე წესებს ვიცავ და უყურებ. ცოტა დაგეტყვი მოზეთ. ჩვენ წავლებ ზონა. სამამშვიდო ის ბატონ თამას ცოფაზე უნდა გკითხოთ. ტკიპების და კვენარის კომპლექსური გავუკეთო. მიდრე კიდევა კი არა მაგნიტია ისე მაგარი მხეცი გამომადგა და მადლობა ამისთვის. კომპლექსური ტკიპებს ტკიპებისგან არიცავს სახს. გამოიყენეთ. ძალიან კარგი არის კრეოლინი, რუსული კრეოლინი, თუ იშოვით ჩასვა და 3 წუთი გააჩერეთ აი ამ კრეოლინში. ანუ კრეოლინის აბაზანა გავუკეთეთ, იქ კრეოლინი იქნება 1 ლიტრა ანოტაცია მოყვება, რამდენი ლიტრა წყალში იქნება და ჩასვით. აი თუში მეცხვარე თუ გაქვს ნანახი. სხვარს რო გაატარებენ ხოლმე აი სითხეში. ეს არის კრეოლინი. წყალში გარე გახსნელი კრეოლინი. და გაატარებენ. ეს საოცარი საშუალება ეს კრეოლინი. იცავს ესე იგი ბებს 1000 პარაზიტებისგან რა. იყიდება ზო მაღაზებში ეს კრეოლინი და კრეოლინი საბაზანან გააკეთე. ჩასვით აი კრეოლინში. 3 წუთი მეტი არ არის საჭირო. მე თავი ჩააყოფინეთ ეს რამაზად. 2 წამი მეტი არ არის საჭირო, ამ საერთოდ გასუფთავდება ძაღლი, ყველანაირი. კბენარისაგან და პარაზიტებისაგან. სხვა არც ერთი საშუალება არ არის ეფექტური. ყველაფერი ბუტაფორია რა ცოტა. ხატზე დაიფიცნენ რომ უკან არ დაიხევენ და სპეცრაზმი დაუპირისპირდა. ვიცი. ვიცით ხო და მაგას ვაპარავ ხო კიდევ ვემეორებ. კანონი უნდა ახსნოდეს რა თქმა უნდა, მაგრამ აქ მეორე მხარეა გასო, ხო არ დავხოცავთ ამ ხარს შიერს, ხო? იმ ხეთკით ინახავენ ისინი თავს და ჭამენ საზმოს და რა უყოთ? დავხოცოთ? ჩემმა ძაღლმა იმშობია რა გუშინ. ამიტომ მე რაც გითხარით იმას ხო არ გავემეორებ, უნდა გაკეთდეს ის გაუცდებლად. ან სახელმწიფო უნდა შეინახოს ეს ხალხი. ან უნდა განვითარდეს იქ ტურიზმი, ბიზნესი, ან მეურნეობა, ფერმერული მეურნეობა. ეს თავრობის საფიქრალია და გაარი, აბა რისთვის უხდით ხელფას პრემიერს, რისთვის დადიან შავი ჯიპებით.
ვალი კი არა გვაქვს, მაინც ჩამოვართვათ აი ეს ხელფასები, დანამატები და მივცეთ სვანებს იქ, რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ის სვანები. ისინი რო არიყვნენ, დაიცლება სვანეთი და დაეპატრონება 1000 ჯური სოხელი მერე შემოვლენ ჩრდილოეთ კავკასიიდან და დავკარგავ ტერიტორიებს. ჩამოსვათ ის მინისტრები, მოადგილეები, მანქანებიდან ის პრემიები, ხელფასები მოხსნა და მივცეთ ამათ სვანებს იქ და იქნებიან იქ ჩვენებიან, ხო? დიახ, ხალო გისმე ძალიან ხო თქვენ. ძალიან იყო თქვენი გისმენთ. გამარჯობა. დიახ, დიახ. რაცა იყვანეთ გუშინ ვერ გავიგე. დიახ, დიახ, ლაიკარო წაიყვანეთ, დიახ, დიახ. დაი ზღოღრენას ლაიკავს საჩი. მოიყვანეთ უკან, მოიყვანეთ. ოღონდ ისე ვერეცა, მომისმინე, ჩემო ძვირფასო ადამიანო, ზაღლი ხანდახან დაიღრინება, ზაღლი კი არა, მე ვიღრინები, რა გიქვის ახლა კაცო. ვის უღრენს, ვის? ბავშვები? ა ბავშვები გყავთ, პატარა ბავშვები და უღრენს? არა, პატარა ბავშვები არა, ძმებს მე უღრენს. მერე მაგდოს უნდა დაარიგო, თქვენ თუ ზაღლი იცით, ხო? როცა ზაღლი ესე იგი იღრინება, ნუ იღრინება რამოდენიმე შემთხვევის დროს, ან ეშინია და არ უნდა რომ ესე იგი ვიღაცამ შეაწუხოს და ხო და მაგას გეუბნები, შეწუხება რო აყვას, იმიტომ იღრინება, ჩემო კარგო და ამ დროს უნდა დაარიგოთ, როგორც პატარა ბავშვს არიგებთ, ისე უნდა დაარიგოთ, მაგრამ ეთქობა თქვენ არ გაქვს ზაღთან ურთიერთობის გამოცდილება. და მოიყარეთ თავშესაფარში უკვე დააბრუნდეს, არ არის პრობლემა. მე ვიღებთ უკან. აი, ჩახერავთ და ხوار მომიყვართ თორე. გიგანაცვალე, კი, კარგი, მაგზაღზე ესე იგი არის რამოდენიმე მსურველია, ვინც უშოროდ მაგჟიში ზაღლი იცის. და ნუ პირდაპირ გავაჩუქებთ იქიდან რა, თავშესაფარში. აა, კარგი. არა, არა, ძალიან კარგი ზაღლია, მაგას არ აქვს პრობლემა. უბრალოდ შეჩვევის მომენტი ახლა ეშინია ზაღლი რომ მოხდა ამ გარემოში, ხო? თან ეს სიცხეები რო არის, ლაიკა ხო ვერ იტან სიცხეს. ხო, კონდიციონერი მაგათ თორჩი გერეშე ვაპოსა. ხო, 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 კიდევ ინოვრებ, ესე იგი, ზაღთან ურთიერთობის გამოცდილება არა გაქვს თქვენ, ეთქვა და იმიტომ არის, თორე. მიგაჩვევათ ეხლა თქვენ თუ წაიკითხავთ. თუ წაიკითხავთ, ესე იგი, აი ამ ზაღლის ხასიათის შესახებ დაგუგლეთ ჰასკი და ამოგიგდებთ, ხო? და აი მე ამას თუ გაითვალისწინებ, ძალიან გაგიადგურდებათ მისი ესე იგი მასთან დამეგობრება. აი გონოცი და ახამდის. ნიო შევაბას ხოლმე. მე შევდი ხო წამოსვიდე თუ დარი გამიგ შეგელა უფასო. აჰა. აი.
რაღაც რეკავს. დია. სად? სად ხოვით ხოვებს ხო? დია. გაგემარჯოს. რამინა გაგათხოვდა. აა შეგე ეჩას კოლეგაცია დამდენია რა. და თავს აღლე და კიდე პოზიციაა. გამარჯობა. ჩვენ იმას მეტყოლებთ, კაცო, ემისი ვერ გავიგე ვერაფერი და აბა თქვენ გისმენთ ახლა, მითხარი ბატონო. ეს საკურაშე, ესე იგი ბატონო და ხო ძაღლი. ზიად გასული არის საქართველოსთან. ბატონი სად არის, შემო ბატონო, ძაღლის ბატონი. ძაღლის ბატონი ძაღლია. და მე დამიწოვა და. მე დაგიწოვა. ხო, მე დამიწოვა და სხვა რომ მომწონა, ვისაც უნდა აშუქებოდა. კარგით, რამოდენიმე კითხვას დაგისვავ და მეპასუხეთ. პირველი, ის ადამიანი, ვინ თქვენ ძაღლი დაგიტოვა, თქვენი ვინ არის? მეზობელია. მეზობელია. ა, დიახ. მარტო ცხოვრობ და თქვენი მეზობელი, თუ ყავდა ვინმე კიდე ოჯახში? არა, ჩვენ ცხოვრობ და ცხოვრობ. მე გარ მეკითხია, მე ვიკითხე მარტო ცხოვრობ და მეთქი, თუ ყავდა კიდე ვინმე ოჯახში? არა, ის კაცი მარტო ცხოვრობდა. მარტო ცხოვრობდა და წავიდა. სახლის სახლი მისი იყო თქვენი მეზობლის სახლია თუ ქირი ცხოვრობდა? სახლი ქირით იყო. ძაღლი რამდენი წლის არის? ძაღლი არის 3 წელი და 5 თვე. წლის და 5 თვის? სად არის ახლა ეს ადამიანი თქვენი მეზობელი რო წავიდა? ეს დასული არის ფანგლაის შულთან. არა, ტელეფონის ნომერი თუ გაქვთ მეთქე დავრეგოთ ახლა მეორე ხაზიდან დავრეგავ. დავრეგე. ტელეფონი გაქვთ მეთქი რომ დავრეგო, მიკანახე თუ გადავრეგო? ჩემი ტელეფონი არის 59. თქვენი კი არა ბატონო, იმისი, ვინც არის იქ, ვისიც იყო ძაღლი, ვინც წავიდა უცხოეთში. აა, იმის არ ვიცი ბატონო, მაგისი არ ვიცი. ფული ხوار დაგიტოვა თქვენ იმ ადამიანმა ძაღლის მოვლისათვის, რომ ჩამოვალო თქვა ერთვეში, ან ორთვეში. აი მაგის გადამოწმებისთვის მინდა ტელეფონი დავრეგო, იმიტომ არის ხშირად შემთხვევა. როცა მიდიან შვილის ანახავად უცხოეთში, მეზობელს დაუტოვებენ ძაღს დროებით, ფულსაც გადაუხდიან იმ ძაღლის შესანახ ფულს, საჭმელი რომ უყიდოს, მაგრამ მეზობელი ხო? ფულს ჯიბეში დებს და ძაღლი კიდე შევა ქუჩაში ან ჩვენთან მოყავთ უკეთეს შემთხვევაში. ამიტომ ამის გადამოწმება მინდა მეთქი და იმიტომ გეუბნებით რა. არაფერი არ გაუთოვები აბსოლუტურად და იმიტომ ახლა მე გასაგებია, მაშინ თქვენ რო დაიტოვეთ ძაღლი, რაპირობით დაიტოვეთ? რაპირობით დაიტოვეთ და სამწაეღვა დაიწა, დათოვა რაღაცა და ვიღაც კიდე მას მიეცივა გაასწუხეო და რამდენი ხანი არა წავიდა ის კაცი საზღვარგარეთ? რამდენი ხანი არა წავიდა დასული? შეგაი დედმამიშვილო მომისმინე ხახა, მე პატარა ბიჭი ხوارავარო, მე მომატყვილო კაცო, ხო? ერთი თვე თუ წასული არის. ესე იგი, ის ძაღლი შენ იმან მოგაბარა და გითხრა შემინახე ძაღლიო, ხო? თორე მაშინ თვითონ პატრონი დაგვირეკავდა ჩვენ და გვეთყოდა რომ მივდივარ უცხოეთში, აღარ ბრუნდები და აი ძაღლი მყავსო და ჩაიბარეთო. რატო არ დარეგე? ესე იგი, თქვენი იმედი ქონდა, ხო? თქვენ გაჩუქა ძაღლი ან შესანახა და მაგის გარკვევა მინდა და ტელეფონის ნომერი მომეცითქეთ იმ ადამიანის, რომელ ქვეყანაში არ უნდა იყოს, ჩვენ დაურეკავთ. ტელეფონის ნომერი არ ვიცი რა ხაბა. იქნება დაადგინო, ჩემო კარგო და მომეცი, თორე წინამდე შემთხვევაში ძაღს არ მევიღებ მე რა. დაადგინე თუ დაველაპარაკო ძაღლის ყოფილი პატრონისაგან ჭირდება აუცილებლად დასტური და მე მივიღებ აუცილებლად. ნახვამდის. ჩემო ძაღლი იმშობი არა გუშინ ერთი ლეკვი ყავს, მაგრამ რძე აქვს ბევრი და ხელით უწველი რომ არ დაჩერდეს. პატარა ლეკვები ხომ არ ყავთ უდედოდ დარჩენილები რომ მივუსვათ და გამოწონო. პაუს და მოდი და გავდათ ჩვენებს და მივუსვათ. სეიგი. ამლებს ჩვენ სოსკით ვაჭრებთ, ანუ საწოლარათი ვაჭრებთ და ძალიან თვალოთ ჩვენ მოგდანით და ალაბაის ძაღლს ვიშვილებთ, უკავთო. ყავს, მოგდანით შეაჩიეთ. დიდი ძაღლია 3 წელი. ძალიან მადლობა. გამარჯობათ, ამას პატარალებს დასაწყისში რა წამალი უნდაო? პატარალებს დასაწყისში ჩავა ჩემო რა, რო ახდება 3 თვე და უწყვეტ კომპლექსური აცრები.
ნათია როგორ არისო? ნათია ვინ არის? საღიროა ნათია, რუსული კოპა. აა, ნათია ზარწალი, ცხერა ძალიან ნათიას. ცხერა, ცხერა ძალიან. ალო. ალო, გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა, გენაცვალე, პირდაპირ ეთერში ხართ. კიდე გამარჯობა. ფოფაზე მინდა კიდე კონკრეტულად რომ გითხარი. ბაში შეგიძლიათ აი როგორც პურიზატორი რო მისასწურებელი თუ იცით ანუ ვაზი შესაწამლი რო არის იყიდება პატარა ზომის აი მასეთი არა გასულ მომისმინეთ წამით რა პურიზატორის მოწყობილობა რაც არის 2 ლიტრიანი 3 ლიტრიანი სადაც ჩაასხავ აი ამ სითხეს და როგორც პურიზატორი, აი ესე მიასხურეთ მეთქი, მიასხურეთ ზევიდან. დააბით ზაღლ ისე რომ ესე იგი მოკლესაბერზე დააბით და აი ესე მიასხით ეს. ძალიან მაგარი არის, როგორც გითხარით, კრეოლინი, როგორც რუსული წარმოების კრეოლინი. ეგ არის ყველაზე კარგი საშუალება აი ამ კმენარების ტიპების და წრილების საწინააღმდეგოდ. გაიხარე გენაცვალე. დაშება როგორ არის სოფა? როგორ მე? დაპერია სოფა, ხავს დაპერია. ჩემი ძებობა დოში. ვიცი, ხომ მითხარი, ანუ ძალიან მიხარი, აი ესეთი კარგი კაცი რო ხარ და აი ესეთი კარგი მეგობარი რო გყავს, აი ამ ოთხეხა ზაღლის სახით. ისი არ მინდა გამეწყვიტო, ეხლა დედალი ფოსანზე შევაძვალე, ბერქება დავდო აუ. გაიხარე გენაცვალე, გაიხარე, კარგი კაცი ხარ, ისოცხა, ისოცხა. არ მაგრამ პროტოკოლ და არ ვიცი, მიდია და ვაიცი. მაგარი კაცი ხარ, მაგარი, გაიხარე გენაცვალე, გაიხარე ცოცხალ. თუ რამე კითხვა გექნა, დამირეკე მერე და გეტყვიდაზე. კარგი, ამადროებით, დროებით ნახვამდის. დანის ლეკვები როგორ არის? სტერილიზაციაზე უკვე ვუთხარი მუნიციპალურს. დანის ლეკვები როგორ არის? ჩემო ტასო და გელოდებია შე რომ გაუკეთოს სტერილიზაცია. ამათი გაჩუქება ძნელია ჩემო, რატო? იმიტომ რომ დიდები არიან 5 თვის და არიან ახლა ესე. ძალიან შეწუხებულები ვოლიერში ამ სიცხეში როგორ იქნებია? ცხელა ძალიან. როგორ არის ჩვენი მგელი ჩოხატაურელიო? ჩოხატაურელზე გითხარით, შემოგარგება ძალიან ცუდად არის. ბუკეტი აქვს დაავადების, ენტერიტი, დემატოკოზი და ეპილეფსია. ძალიან ძირო მდგომარეობა აქვს. მე მინდა გავიცნო ბადრი ებრალიძე. მე ვიდეო ნახე ბადრის 32 წლის ბიჭი ვარ და რა არ მინახავს ამ ცხოვრებაში. წისქვილის ხვა არის დატრიალებული ჩემს თავზე და მე ასეთი გინება არ მინახავსო. სადი გინება ბადრის? ვიდეო ბადრის რა. აა, ბადრი კოლორიტია თბილისის. ბადრი მუშაობს ახალი ესე იგი ციგნი უნდა გამოსცეს ახლა გინების კრებული რა. და მე უფინანსებ ამას. ა მარჯვენა როლიანი მანქანა რატო იყიდაო? იაფია, ჩემო კარგო და იმიტომ დარაჩე ფუს ქონმოქმედებაში ხარჯავ. ა და ეს კრეოლინი ლაბრადორზეც შეიძლება 3 წლისა. ყველა ზაღზე შეიძლება. მანქანაში კონდიციონერი გაქვთო? რა თქმა უნდა მაქვს. ესე გეთე მაქვს. შემდეგი რა სამსახური აქვს? რამე სამსახური ხომ არ აქვს ჩემთვისო? სანდრო მუციე თუ მუციე? რა ვიცი, რა სამსახური სივი გამოგზავნეს. აი ბაზია სანამ მოვიდა, ხომ არა შევიდა ნიკოლა. აჰა. ნუ დავა პარაკ შევადგენ, ოცებ სანამ მე გამოვიცდი და ხედავ ძაღლებს და სიგარეტი არის მორგეებისთვის. კი, არის კრეონის მე რამდენ ხანში შეიძლება დაბანაო? კრეონის მე სასურველია ერთი დღე გააჩეროთ. მაგრამ ერთად შლანგით გადაასხეთ წყალი. უმისანიკო. შოხო. მაგარია. ჩემო კარგებო, ეხლა მე დაგემშლობებით. არაბი მელოდება, უნდა შევიდე, ესე იგი, ახალი ბოლიარი უნდა დავამატო ლეკვებისთვის მითხარი. ხო და ბეკა მოდი გენაცვალე. მე და ბადი პლანები და შევიდეთ ახლა შიგნით. და ხო არ არის გამოშვებული კარგი ბოსტანი. არა, მე არაფერი არ ვიცი. ვაში გამომწევი, რომ სანამ გამოვიცდი, რომ არ დავს დავისვამე რა მე უნდა. აბა კარგად იყავით, ჩემო ძირფასებო. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც თავს გვადევნებთ. კითხები თუ ვინეს გაქვთ ხალისთვის მოამზადეთ, ჩემი კითხვა და მე ჩემი კომპეტენციის ფარგლებში გავცემ პასუხს. აბა დროებით, კარგად იყავით. ლადი გამარჯობა.